მოგესალმებით, მე ვარ ვარდი ჰოსეფიანი, ვარ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი. საზოგადოებაში ინტეგრაციისთვის ვცდილობ ყოველთვის იყო უფრო ცნობის მოღვარე, რადგან ჩემი აზრით ნებისმიერ საზოგადოებაში ინტეგრაციისთვის საჭიროა უფრო მეტი გავიგოთ მათი 1000 წესების წესჩვეულებების შესახებ. ჩემი აზრით კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია კომუნიკაცია, მით უმეტეს ენობრივი ბარიერის არსებობის შემთხვევაში, და ვცდილობ ყოველთვის შევიძინო ბევრი მეგობარი. რაც შეეხება დაბრკოლებებს, ჩემი აზრით ყველაზე დიდი დაბრკოლება არის ენობრივი ბარიერი. რეგიონიდან ჩამოსული თითოეული სტუდენტისთვის ეს არის ყველაზე დიდი დაბრკოლება. ამიტომ მე ჩემი პირველი ნაბიჯი დავიწყე ენობრივი ბარიერის დაძლევით. ზუსტად ეს გამოიწვია ჩემი მონაწილეობა ახალ-ახალ პროექტებში და ხელი შემიწყო საზოგადოებასთან ურთიერთობაში. საკუთარ თავს ვთვლი უკვე ინტეგრირებულად, რადგან შევიძინე ბევრი მეგობარი, ადაპტირებული ვარ საზოგადოებაში და ახლა თავისუფლად შემიძლია ჩემი აზრის გამოხატვა ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით.